მოგესალმებით, შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი ტარო ასე თემაზე. თქვენი შიშები, რომელიც ნუ მოქმედებას გიზღუდავენ, აზროვნებას, მოქმედებას. Ну, რაღაცა ისეთი აზრები გიტრიალებთ თავში, რომ კიდათ რაღაცა გააკეთოთ, მაგრამ არა ვერ აკეთებთ, იმიტომ რომ აი თქვენი ფიქრებით მიდიხართ აი შიშებისკენ. Ai mragața azrebisken, romneb zargasveneben, da, mosvenebaski kargaven. Ese gitaro gaishlebas kemis mihedvit, ot poziciat, tkveni shishi romelits gizgudavt tavisupavt tskhovrebas. Musika chavtot. Ese igi saubrobt raze. Șișebi, șișebi romelic, vizgudaven tavisuflebas, psihologiur tavisuflebas, fizicur tavisuflebas, azrobriv tavisuflebas, șișebi ეს არის საშინელება. Vnahot, vnahot, nu, faktiurat ეს არის bloki, ეს არის bloki, რომ გინდა რომ რაღაცა გააკეთო და ვერ აკეთებ, იმიტომ რომ რაღაც გეშინია, რაღაცა ის ცრუ, რაღაცა ენერგიები, რომელიც ჩვენ გვებრძვის. Negativuri energiei, energeticului sacanela. Mi-am ხშირად მისაუბრია ბოლო პერიოდში ვიდეოებში. Ეს არის energeticului negativuri sacanela, kankara, რომელიც რაღაცნაირად შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, აი სისუსტეებიდან რა სისუსტეებიც გაგვაჩნია. Ფსიქოლოგიური სისუსტეები. Ეს იგი პირველი შეკითხვა. Თქვენი შიში. Პირველი. Meore, როგორ აისახება ეს შიში თქვენზე? Მესამე, რატომ ვერ აღწევთ თავს ამ შიშს? Მეოთხე, როგორ მოიშოროთ თავიდან, როგორ დააღწიოთ თავი ამ შიშებს? Ეს, ოთხი პოზიცია. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ჩემო მეგობრებო, შეიძლება ძალიან დაგეხმაროთ აი ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ახლა. Პირველი, თქვენი შიში, რომელშიც იმყოფებით. Აქ ჩანს პიროვნება, რომელსაც ნაბიჯის გადადგმა უჭირს. Ნაბიჯის გადადგმა უჭირს, ერთი ნაბიჯი წინ, ოთხი ნაბიჯი უკან. Ერთი ნაბიჯი წინ, ოთხი ნაბიჯი უკან. Არადა ძალიან გინდათ რომ მოხდეს რაღაც კარგი ამბები თქვენი ჩართულობით, გადადგათ ნაბიჯი წინ, იცხოვროთ, იცოცხლოთ თქვენიანებთან ერთად, ახლობლებთან ერთად, გაქვთ გეგმები, სურვილები, დასახული მიზნები, გაქვთ ეს ყველაფერი გაქვთ, მაგრამ რა ვუყოთ აი ამ შიშებს, რომელიც ჩამძარი გაქვთ ტვინში და არ გაძლევთ მოკლედ საშუალებას, რომ გადადგათ ნაბიჯი. აუბედურება, ხო? აბა ვნახოთ ერთი მეორე. როგორ აისახება ეს შიში თქვენზე? როგორ აისახება ეს შიში თქვენზე? რა თქმა უნდა, ეს შიში აისახება თქვენზე ემოციურ დონეზე. ეს შიში არ გაძლევთ თქვენ საშუალებას, რომ იყოთ წარმატებული. Ხართ ერთ ადგილას სტაგნაციურად ვერ ვითარდებით. Emoțiebi, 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 მხოლოდ emoțiebi. Mesame, raton ვერ აღწევთ თავს ამ შიშს. Sai მაგაშია საქმე ზუსტად, თუ თავს დავაღწევთ, მაშინ ხო აღარ იქნება შიში, მაგრამ მაგაშია საქმე, რომ ვერ ვაღწევთ თავს. Საკუთარ თავთან კონფლიქტი. Ნახეთ, საკუთარ თავთან ბრძოლები. Აი, როგორ ჩანხართ თქვენ? Რამდენჯერაც დააპირებთ ნაბიჯის გადადგმას, იმდენჯერ აი ეს შიში გიბლოკავთ გზას, იმდენჯერ ეს შიში გეღობებათ წინ, რომ არა, შენ არ უნდა გააკეთო, ეს არ არის შენი საქმე, რაღაცნაირად აი გინერგავთ თავში, თითქოს ჩანერგილია უკვე, ჩანერგილი გაქვთ ტვინში, რომ ეს არ არის თქვენი საქმე, რომ არ გამოვა ეს საქმე, რომ ისეთი წარმატებული ვერ იქნები, რომ ჯანმრთელობა გიმტკუნებს, რომ ისა, რომ ესა, მოკლედ, აი ეს არის შიში. Და მეოთხე ვნახოთ, როგორ მოვიშოროთ თავიდან შიში. Ძალიან მიხარია, რომ ეს პასუხი ამოვიდა.
ეს არის შვიდიანის კვერთხები, როგორ მოვიშოროთ თავიდან საკუთარი თავის სიძლიერით. Ну, ვისაც უნდა ფსიქოლოგთან გაიაროს კურსები. А, ვიღაცა საკუთარ თავზე გაიმარჯვებს თავისი საკუთარი ძალებით. Მოკლედ, თქვენ აქ ჩანხართ გამარჯვებული, ნახეთ, უკან იღებს თქვენი მტერი, ასე ვთქვათ, მტერი, ვიცით რა არის მტერი, კი არა, პირდაპირ მნიშვნელობთ, კი არ უნდა გავიგოთ ვიღაცა კონკრეტული პიროვნება. Მტერი შეიძლება იყოს ჩვენშივე. Ჩვენი ფიქრები არის ჩვენი მტერი. Რომელიც მცდარი გზით მივყავართ, რომელსაც გესმით, მცდარი გზით. Აი, სწორედ ეს შიშები, ეს არის მცდარი ჩვენი აზრები, რომ გეუბნებათ ასე წადი, აი ყურში ხელი მოკიდებული და ასე ისე, ასე წადი, ასე წადი. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია და აქ ჩანხართ, აი ნახეთ გამარჯვებულ ამ სიტუაციებზე. Თქვენი შიშები მაღლა დგეხართ ამ ყველაფერზე თქვენ შიშებზე და გამარჯვებული ხართ, ნახეთ 7 კვერთხი, 7 კვერთხთან ერთად ხართ და მთავარი კვერთხი ხელში გიჭირავთ. Აი ასე. Მოკლედ მოსალოცად გაქვთ საქმე და თქვენთან ერთად მეც რა თქმა უნდა ჩემშიც არის ეს შიშები. თქვენ გონიათ მე კი არ მიჭირს, საკუთარ თავთან ბრძოლა როგორ არა მიჭირს. Იმიტომ რომ ადამიანები ვართ, ხო, ზოგჯერ რაღაცა მოგვეძალება ხოლმე ჩვენი რაღაცა ნოსტალგია, ემოციები, ფიქრები და ზოგჯერ ვფიქრობთ, რომ ვოი, ამას ვერ გავუძლებ და ვერ გადავლახავ ამას და რაღაცა. Მაგრამ ეს დღეებიც გაივლის, ჩემო მეგობრებო, და ხედავთ, რომ ყველაფერიც გაივლის და მარტო ერთი ღმერთმა იცის და სამყარო მიცის ჩვენი ბოლო დღე როდის იქნება. Da, მანამდე ნუ შევუშლით ხელს სამყაროს, გვეხმარება ის ჩვენ, ჯანმრთელობის ხრივ, წარმატების ხრივ, ყველანაირად გვეხმარება და რაღაცნაირად ჩვენი შიშებით ნუ შევუწყობთ ხელს, ნუ შევუშლით უბრალოდ, ნუ შევუშლით ხელს ჩვენი შიშებით სამყაროს, რომ რაღაცას ასე ვთქვათ, გვწიოს რა რაღაცაზე ბედნიერებას, ბედნიერ პალასაზე გაგვიყვანოს, რატომაც არა. ყველას გვინდა ბედნიერ პალასაზე გასვლა, ბედნიერება სიხარული. Da, ეს აუცილებლად იქნება აი ამ არკანის მეშვეობით. Ეს არის ძალიან დამაიმედებელი არკანი და მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი არკანი ამოვიდა. Რამდენადაც მეც მეხება ეს თემა. Დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. იმედია თქვენც კმაყოფილი ხართ აი ასეთი პასუხით. ჩვენი წარმატება, ой, ნახეთ და თან რა მიყურებს, აი წარმატება მოიჩქარეს და სიხარული მოიჩქარეს. Ეს არის სიტუაცია, რომელიც ეს არის არკანი, რომელიც აჩქარებს სიტუაციას. აი ეს მიყურეთ და არ შემეძლო არ მეჩვენებინა. ეს აჩქარებს აი ამ სიტუაციას, აი ამას გამარჯვებას თქვენ საკუთარ შიშებზე. აი ეს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ თქვენი ყოფეყოდით ტაროს არხზე. ვისაც გამოწერილი გაქვთ ყველას დიდი მადლობა, ვინც ახლა იწერთ თქვენს დიდი მადლობა და ვისაც ჯერ ვერ გადაუწყვეტია რომ გამოიწეროს თუ არა, თქვენს დიდი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. ვინმე შემოუშვა თუ არა თქვენ ცხოვრებაში ეს კონკრეტული პიროვნება, ან გახვიდეთ თუ არა სიტუაციიდან, როგორ მოიქცეთ, ნაბიჯი შედგათ თუ არა ამა თუ იმ სიტუაციაში, წახვიდეთ თუ არა საზღვარგარეთ. გესმით, რას მოგიტანთ საზღვარგარეთ თქვენ ცხოვრება, რას მოგიტანთ თქვენი ჯანმრთელობა, როგორი იქნება, თქვენი გარემოცვა როგორია, ადამიანები თქვენ სირბილი როგორ არიან ისინი თქვენს მიმართ განწყობილები, რა სურს თქვენგან. Ну, აი ესეთ უამრავ შეკითხვაზე შეგიძლიათ მიიღოთ ჩემო მეგობრებო პასუხი ქვეცნობიერის დონეზე. ტარო ჩვენ გვეხმარება ქვეცნობიერის წაკითხვაში. აი ესე. Რა გინდათ, კარგია მერე. კარგია, რომ ასე გვეხმარება. Მოკლედ, მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ
Mi-a gisurat bednire, pa cargat opna, da, hutișe cevna conotet. Mama vă așa cu